დღის მთავარი მოვლენით დავიწყოთ. 5 მაისის ძირითად თემად საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტი, მისი ოფიციალური შეხვედრები და რა თქმა უნდა განცხადებები გახდა. დღის ბოლოსთვის აღმოჩნდა, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტით პრაქტიკულად ყველა მხარე ერთნაირად კმაყოფილია, ხელისუფლებაც, ოპოზიციური პარტიების ლიდერებიც და პოლიტიკური ანალიტიკოსებიც. შესაძლოა ამის მიზეზი ისაა, რომ ამერიკის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა დიპლომატიურ ეტიკეტს არ უღალატა და საქართველოში ყოფნისას მკაცრი შეფასებებისგან თავი შეიკლავა. შესაძლოა თითოეულმა მხარემ მისი სიტყვების ინტერპრეტირება საკუთარი ინტერესებიდან და მოლოდინიდან გამომდინარე მოახდინა. ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტზე მატრიცაში ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი ალექსი პეტრიაშვილი. აღმოშვიდობის სამადლობა მობრძანებისთვის. როგორი გასაკვირის არუნა იყოს, მინდა რომ ჩვენი დღევანდელი საუბარი დაიწყო როიტერის ჟურნალისტის კითხვიდან, რომელმაც საქართველოს პრეზიდენტს ეს პირდაპირ და ნათლად კითხა, აპირებს თუ არა ის შემდგომი არჩევნების შემდეგ გახდეს პრემიერ-მინისტრი. პრეზიდენტის პასუხი პრაქტიკულად არაფერს არ მიუთითებდა, ეს რაღაც წყალი იყო, მოდი პირდაპირ ვთქვა, თუმცა ჰილარი კლინტონის პასუხი იყო საინტერესო. მე ვერ გავუკეთებ კომენტარს სხვა ქვეყნის ლიდერის რეალობას, მნიშვნელოვანია თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ქვეყნის ლიდერები და ხალხი. შეიქმნა შთაბეჭდილება, რომ ჰილარი კლინტონი მხარს უჭერს მიხეილ სააკაშვილის პრემიერ-მინისტრად დარჩენას. თუ ეს უბრალოდ დიპლომატიური პასუხია? პირველ რიგში მადლობას მოგახსენებ მოწვევისთვის. მე ვთვლი, რომ დღეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა იყო საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილები გაკეთდა ბევრი მიმართულებით, მაგრამ ვინაიდან ამ საკითხი დავიწყეთ კონკრეტულად. აქედან დავიწყოთ, სხვა გზავნილებიც განვიხილოთ. რა თქმა უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის არ იყო მოულოდნელობა, როდესაც მიხეილ სააკაშვილმა მაინც აარიდა თავი პირდაპირ პასუხს. ამას რამოდენიმე მიზეზი აქვს. გარკვეულწილად მე შემიძლია გითხრათ, რომ მესმის კიდეც მისი პოლიტიკურათაც, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა დღეს უკვე რეალურად არის იმ სტადიაში, იმ ფაზაში, როდესაც თვითონ შიგნით არის ძალიან სერიოზული რყევები და რომ არა მიხეილ სააკაშვილის ის ავტორიტარული ტიპის მართველობა, ის რეჟიმი, რომელიც მას აქვს დღეს საქართველოში და ასეთივე სტილით მართავს ის ნაციონალურ მოძრაობას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს უკვე დაშლილი იქნებოდა, აღარ იარსებებდა. თუმცა ჩვენ ახლა ნაციონალურ მოძრაობაზე არ ვსაუბრობ. არა, ნამდვილად. უფრო მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში კალედონი კლინტონის განცხადება. ის არაპირებს ჩარევას ამ პროცესებში. ის ბუნებრივია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აუცილებლად დაიცავდა ეტიკეტს, მან ძალიან სწორი მინიშნებები გააკეთა დიპლომატიურ ენაზე. უბრალოდ მე ნამდვილად ვერ ვიტყვი და ვერ გადავთარგმნი მის ნათქვამებს და საერთო კომპლექს მისი გზავნილებისა, როგორც მათ მზაობას იდუმალებით დასტური მიცენ მიხეილ სააკაშვილის გაპრემიერებას. მე არ მოველოდი არც ქალ ბატონი ჰილარისგან იმის თქმას, რომ არა, ეს დაუშვებელია და თქვენ არა გაქვთ ამისი უფლება. მან ძალიან დიპლომატიური და ძალიან ზუსტი გზავნილები გზა. კარგი, გადავიდეთ სხვა საკითხზე. აი, ჩვენ მოუწოდებთ ქვეყნის ლიდერებს, რათა კონკურენტიანი წინასაარჩევნო კამპანიები იყოს. არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები დღესაც, არჩევნების დღესაც და მის წინა პერიოდში. ესეც დიპლომატიური გზავნილია. გასაგებია, რომ არჩევნები უნდა იყოს სამართლიანი, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს კარგად. ვერც იმას ვერ იტყვის ჰილარი კლინტონი, რომ არ ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები. ხო, ან რა განსხვავება არის მაშინ? ეს არ არის დიპლომატიური ეტიკეტის დასკვნა. მოგახსენებთ ეხლავე, პირველ რიგში მინდა ის დავასრულო უბრალოდ, მიხეილ სააკაშვილს არაერთხელ უთქვამს, რომ მას არ უნდა იყოს ცნობილი გამონათქვამია ეს კოჭლი იხვი და მან დროზე ადრე გამოაცხადოს, რომ ის ასრულებს თავის პოლიტიკურ კარიერას და მე სწორედ ამიტომაც თქვი, ელემენტარულად დღეს ხელისუფლება დაიშლება, ხელისუფლება აღარ იარსებებს, თუ მიხეილ სააკაშვილი ეს ხელისუფლება რეალურად ეს პოლიტიკური ძალა ერთ მაქსიმუმ რამოდენიმე 2-3-4 პიროვნებაზე დგას, მაგრამ მეტწილად, რა თქმა უნდა, ეს მიხეილ სააკაშვილია, ვინც მართავს, ვინც ამ ესე ვთქვათ, რკინის ხელით. ამიტომ ის პირველ რიგში თავისი სულ უფრო და უფრო გადინებადი პოლიტიკური ძალის დამაგრებას ცდილობს და იქნებ შეინარჩუნოს რამენაირად საპარლამენტო არჩევნებისთვის, რომ რაღაცა ფორმით მოხდნენ, რაღაცა რაოდენობით მაინც მოხდნენ პარლამენტში. მე შემიძლია
ღმარწმენა გამოხატო აქვს, რომ როდესაც მოვა ეს არჩევნების დღე, როდესაც დადგება ქართული ოცნება, პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება, ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, იქნება ძალიან სერიოზული უმრავლესობით წარმოდგენილი პარლამენტში. ამას არჩევნები გვანახებს საოცრებლად. ქალბატონი მის ხმას მიიღებს, ის მოხდება პარლამენტში. ამის დასტური იყო თბილისში 27 მაისს ჩატარებული კამპანიის დასაწყისი, პოლიტიკური არჩევნების კამპანიის დასაწყისი, სადმე მიძღვნილი ღონისძიება. ამის დასტური იყო არის ეხლაც ჩვენ იმერეთში მართავთ შემდგომ ღონისძიებას. არნახული ენთუზიაზმია, გამოღვიძება არის და სწრაფვა იმისაკენ, რომ ეს ღონისძიებაც იყოს კიდევ უფრო ძლიერი, კიდევ უფრო ღონიერი და საერთაშორისო თანამეგობრობაზე უფრო წინ, სწორედაც რომ ქართველმა ხალხმა დაინახოს, რომ მოდის ის ძალა, რომელმაც უნდა აიღოს ქვეყნის მმართველობა ხელში. ესეთი უაპელაციო განცხადება, რომ თქვენ მოხალ დიდი უმრავლესობით, ამ შემთხვევაში ეს გამახსენდათ თომას დე ვაალმა გააკეთა დღეს დაწერა სტატია ჰილარი კლინტონის ჩამოსვლასთან დაკავშირებით და მას აქვს ძალიან საინტერესო მოსაზრება. ანუ მან პრაქტიკულად შეიძლება ესე ითქვას, პროგნოზი გააკეთა რასაკითხებზე ისაუბრებს ჰილარი კლინტონი. წავიკითხავ თუ შეიძლება. სააკაშვილს უნდა შეახსენო, რომ საქართველო მეტია ვიდრე მხოლოდ სააკაშვილი. ხაზი უნდა გაესვას თანაბარი პირობების შექმნის აუცილებლობას არა მხოლოდ საარჩევნო დღეს, არამედ წინსწრებ თვეებში. მეგობრებო, და ეს ყველაფერი ემთხვევა საინტერესო მესამე მოსაზრება. მეგობრულად უნდა ურჩიონ ოპოზიციას, რომ თუ არჩევნები ასე თუ ისე სამართლიანად ჩატარდება, შედეგები უნდა აღიარონ. თომას დე ვაალი არის ძალიან აი რა იქნება თქვენთვის ასე თუ ისე სამართლიანად ჩატარდება. სერიოზული და ძალიან კარგი ექსპერტი, ანალიტიკოსი, მე ძალიან ბევრ მოსაზრებას მისას ვიზიარებ და ეს რჩევაც თუ კი იქნება ასეთი, თუმცა მე დღეს ჩემი მეგობრებისგან და კოლეგებისგან არაფერი მსმენია მდაგვარი, რომ ასეთი გზავნილი ყოფილიყო ან რჩევა ამერიკის პირველი დიპლომატის მხრიდან, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ამ განცხადებებს ვაკეთებთ კონკრეტულ და კონკრეტულ ჩვენს შეხვედრებზე, კონკრეტულ ჩვენს ამომრჩევლებთან მუშაობაზე დაყრდნობით, ჩვენ საკუთარ კვლევებზე დაყრდნობით, რომ საქართველოში საქართველოს მოსახლეობა მზად არის, რომ განხორციელდეს ცვლილება არჩევნების გზით 2012 წლის ოქტომბერში. ანუ რა იქნება მეტნაკლებად სამართლიანი არჩევნები? ამას არსებობს ესეთი მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ხაზგასმა, რომელიც ქალბატონმა ჰილარიმ დღეს გააკეთა წინა საარჩევნო კამპანიის პერიოდთან დაკავშირებით და გამიჯნა ზუსტად ეს ისედაც წესით პოლიტიკოსისთვის და პასუხისგებლობის მქონე პოლიტიკოსისთვის ცნობილი უნდა იყოს და ამას არ უნდა ჭირდებოდეს ხაზგასმა, რომ არჩევნები ჩაითვლება თავისუფალ და დემოკრატიულად, არამხოლოდ არჩევნების დღეს განხორციელებული ქმედებებით, არამედ წინა საარჩევნო კამპანიისას. როგორც დღეს ვიხილეთ და დავწმუნდით ამაში, ამერიკის სახელმწიფო მდივანი არის სრულად ინფორმირებული ზეწოლებზე, რომელიც ხორციელდება აქტივისტების, ჩვენი მხარდამჭერების მიმართ. მანიცის კონკრეტული შემთხვევები იყო ასახული სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ ანგარიში. მან ასევე იცის, თუ რა მდგომარეობაში არის დღეს საქართველოში მედია სივრცე და არის ძალიან სერიოზული მინიშნებები და იქნება ძალიან კაცრი და მტკიცე გზავნილები, არის უკვე ეს გზავნილები საქართველოს ხელისუფლებისადმი, რომ ყველას უნდა კონდეს ინფორმაციის თანაბრად მიღების შესაძლებლობა ამ მასკერისთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, არის სერიოზული კამპანია და აქვს ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ამერიკის შეერთებულ შტატებს. საერთოდ, როდესაც დიპლომატი ამერიკელი არის თუ ფრანგი, ხამას არა გადაწყვეტი მნიშვნელობა, ჩადის უცხო ქვეყანაში და საუბრობს იმაზე, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს სამართლიანად. ეს ხომ თავისთავად რაღაცას ნიშნავს. მაგალითად ჰილარი კლინტონი, თუ ეს უბრალოდ დიპლომატიური ენაა თქვენ გამოიჩინეთ, თუ მაგალითად ჰილარი კლინტონი ესპანეთში რო ჩავიდეს, თქვა არჩევნების წინ, არა ადეკვატური იქნება ნამდვილად. სწორადაც რომ აბსოლუტურად სწორად გამოიცანით, ეს არის ის მინიშნებები, რომელიც მიუთითებს, რომ აქ არის პრობლემა. აქ არის რეალურად პრობლემები, რომელზეც ჯერ კიდევ აქვს დრო ხელისუფლებას, რომ ეს შეცდომები გამოასწოროს. ეს ზეწოლები უნდა შეჩერდეს, უნდა კონდეს მოსახლეობას იმის შესაძლებლობა, ყველა პოლიტიკური ძალის
თანაბრად მოსმენის შესაძლებლობა ქონდეს, მაგრამ ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა და კამპანიის მიღების შესაძლებლობა. ჩვენ ხელისუფლებისგან საერთოდ არაფერს არ ვითხოვთ, ჩვენ ვითხოვთ ერთადერთ რამეს მოგვეცეს შესაძლებლობა, რომ ვაწარმოოთ ჩვენი კამპანია. სწორადაც, რომ დღევანდელი პირობების გათვალისწინებითაც კი მე შემიძლია თამამად თქვა, რომ ძალიან მალე დადგება ის დრო, როდესაც ჩატარდება არჩევნები და ქართული ოცნება გამოიმარჯვებს ძალიან სერიოზული უპირატესობით. ამას ჩვენ დავინახავთ ქუთაისშიც 10 ივნისს, ამას ჩვენ დავინახავთ შემდგომ სხვა ქალაქებშიც და ხელისუფლება იქნება განიარაღებული რეალურად, იმიტომ რომ საერთაშორისო ზეწოლა, მაგრამ პირველ რიგში ქართველი ხალხის ნება იქნება მაინც თავისუფლად გამოხატული. ამას წინ ვერ აღუდგება. თუ ვერ გამოიმარჯვებს ხელისუფლება. აი წარმოვიდგინოთ, რომ არის საუბარი, მე ვკითხულობდი ბატონ ივანიშვილის ინტერვიუს, იყო საუბარი ჯერ 2-3-ზე, ეხლა ალიასთვის მიცემულ ინტერვიუში მან 3-4-ის კი ახსენა. ანუ ეს რეალურად ეს მოლოდინი გაქვთ, რომ ამდენ ხმა. მე აბსოლუტურად ვიზიარებ ბატონი ბიძინას ამ მოლოდინს, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ხედავთ იმას, ასაც ხედავთ ჩვენი ხალხის ემოციური დამოკიდებულებიდან, განწყობიდან, ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ, მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ამაყოთ და არა ქართული ოცნებისთვის ხოლოდ. ის ღონისძიება, რომელიც ჩატარდა 27 მაისს, მე მაქვს ძალიან ბევრ უცხოელებთან საქართველოსში ცხოვრობ და მოღვაწე უცხოელებთან ურთიერთობები, მაქვს ჩემი დიპლომატიური კავშირები, სულ ყველაში გამოიწვია მართლაც რომ მახტოვანება თუ რა მაღალ დონეზე იყო ორგანიზებული, როგორი აი ზუსტი კლასიკური საერთაშორისო სტანდარტებისადმი შესაბამისი კამპანიის დასაწყისი. მე არ დავიწყებ ამის მარჩიელობას, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ძალიან ძლიერად გავიმარჯვებთ, მაგრამ მე არ მინდა ნამდვილად ამ სტუდიაში რა იქნება, მოდი ესე ვიკითხავ მაშინ. რა იქნება თქვენი მხრიდან? რა კრიტერიუმებით შეფასდება არჩევნების სამართლიანობა უსამართლობა? რაღაც კრიტერიუმი ხო არსებობს? კი ბატონო, ეს ზარზეთული, როდესაც გავს ესეთი მოლოდინი, რომ ავიღებ 75%-ს, თქვა, ხო? 50%-ი შესაძლოა შემთთვის არ იყოს დამაკმაყოფილებელი შედეგი და თქვა, რომ გამიყალბეს. ნამდვილად 75 მეკუთვნის ქუთაისმა დაადასტურა, თბილისმა დაადასტურა, ბათუმმა, არ ვიცი, საჩხერემ, არა, ახლა ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა. თქვენ იმდენად თავდაჯერებულად საუბრობთ ამ შემთხვევაში, რომ 40% რომ მიიღოთ? თქვენ თვლით რომ უსაფუძლოა ჩემი თავდაჯერება? არა, მე არ ვთვლი ამ შემთხვევაში უსაფუძლოა თუ არა. მე არ დავიწყებ ამიტომ ამ პროცენტების აწონვას, დაწონვას, იმიტომ რომ მე ხედავ საზოგადოების დამოკიდებულებას ქართული ოცნებისადმი. დღე არ გადის ფაქტიურად, რომ ჩვენს ქართულ ოცნებას მასში შემავალ პოლიტიკურ ძალებს, ახალ პოლიტიკურ ძალას, რომელსაც ქვია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, უერთდებიან ადამიანები ნაკადებით, უერთდებიან საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები, უერთდებიან რიგითი მოქალაქეები, რომლებიც ჩამოყალიბებულები არიან, რომ არჩევნების გზით, მათ ის რაც მათ შეთავაზა ბატონო ბიძინა ივანიშვილმა, რაც მათ შეთავაზა კოალიცია ქართულმა ოცნებამ და მასში შემავალმა სუბიექტებმა, აი ელემენტარულად რომ დავაკვირდეთ, მხოლოდ აღებული ბატონ ირაკლი ალასანიას სამეგრელოში შეხვედრებს და სხვა კოალიციის ლიდერების მათთან ერთად, იმიტომ რომ იქ არის ძალიან კაფიოთ ეს საუბარი იმის თაობაზე, რომ სამეგრელოში შიშია. ეს დღეს მე მგონი უკვე უადგილოც კი არის, იმიტომ რომ ეს ადამიანები მოდიან ხმამაღლა, მოდიან თამამად, ითხოვენ ჩვენგან სულ უფრო და უფრო მეტ დეტალებს იმ პროგრამებთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვაცნობთ, და მიუხედავად იმისა, რომ ცდელობები არის, მაგალითად ისე როგორც ჩვენს მხარდამჭერს, ჩვენს აქტივისტს, ჩვენს რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელს მამუკა ქარდავას, როდესაც დაესხენ თავს ბაცაცურად, ღამე არაკაცურად, ამის შემდეგ იყო განცხადება გაკეთებული, რომ თითქოს ეს იყო გადიოდა მოწმის სტატუსით. ეს ხო სხვა თემაში გადავიდოდი, მე არჩევნებზე მინდა ისე ვკითხო. ზუსტად ირაკლი ალასანია იყო ის ადამიანი, ის პოლიტიკოსი, რომელმაც
ადგილობრივ არჩევნებში დამარცხება აღიარა, თუმცა ეს არჩევნები თავისთავად ეჭვს იწვევს, მე მგონი, მათი სამართლიანობა, მათი დათვლა, თუ შეიძლება ითქვას, იყო თუ არა გაყალბებული, მაგრამ ალასანიამ აღიარა, ხელი ჩამოართო თავის ოპონენტებს. ამჟამად ზუსტად აქედან გამომდინარე ისმის ეს კითხვა და იგივე ირაკლი ალასანიას და განსხვავებული მე ვიყავი იქ, როდესაც ეს მოხდა, ირაკლი ალასანიას ხელი არ ჩამოართვევია, თუმცა ამაშიც მე ვერაფერს ვერ ხედავ. ფიგურალურად გამოთქმოს, მე სხვანაირად თარგმნის სხვადასხვა წყაროები, მაგრამ მე მინდა ვთქვა ერთი რაღაცა. ირაკლი ალასანიამ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ ამას, უსურვა ამორჩეველს, რომელმაც ხმა მისცა ქალაქის ამჟამინდელ მერს, რომ ყველა ის დანაპირები, რომელიც მათ შეპირდა, ასრულებულიყო. ჩვენ ყველამ კარგად ვიხილეთ, რომ სულ რამოდენიმე დღეში მას მერე, რაც ქალაქის ამჟამინდელმა მერმა განაცხადა, რომ ყველა თბილისში მცხოვრები ადამიანი არის ის დროებით ადგილსამყოფელ ნაცვალი და ის არის ტოლვილი, დევნილი თავის მუდმივი საცხოვრებელი ადგილიდან, ის გახდება თბილისელი. და ერთი ეს კლასიკური მაგალითიც კი არის იმისა, თუ როგორ ერთი კვირის თავზე ზუსტად დაიწყეს ამ ადამიანების, არ ვიცი, ყველა ნახეთ ის კადრები, როგორ დევნიდნენ ამ ადამიანებს და როგორ ხელახალ დევნილობისკენ უბიძგებდნენ და ბოდიში ამ სიტყვისთვის მიელეკებოდნენ სხვადასხვა საცხოვრებელ ადგილებში. მართლაც ეს ამ ვითარების ამსახველი ადეკვატური სიტყვა. ამიტომ მე მინდა იმის ხაზგასმა, რომ მაშინ ჯერ ესეთი იყო სხვა ვითარება, რეალურად მე შემიძლია თამამად გითხრათ, რომ დღეს საქართველოს რეგიონებშიც, რომლის ესეთი დღეს საქართველოს ოცნება დამარცხების შემთხვევაში არავის არ მიულოდეს. დღეს საქართველოს რეგიონებშიც კი მე უბრალოდ ჩვენ ახან საუბრობთ პროცენტებზე, თქვენ დაიწყეთ საუბარი. ა მე არა, ბატონმა ივანიშვილმა, ბატონმა ივანიშვილმა ძალიან სწორადაც დაიწყო, იმიტომ რომ მოსახლეობა უნდა იყოს მზად იმისათვის, რომ ქართული ოცნება ძალიან სერიოზულად გამოიმარჯვებს საპარლამენტო არჩევნებში. ჩვენ მზად ვართ, ვიყოთ ის ძალა, რომელსაც იპოთეტურად მაინც გულისხმობდა ქალბატონი ჰილარი კლინტონი, როდესაც ამბობდა, რომ არჩევნების გზით უნდა გადაეცეს ძალაუფლება იმ ძალას, რომელსაც ხალხი ენდობა, და ჩვენ სულ მოუთქმელად ველით იმ პირებთან და იმ პიროვნებასთან თანამშრომლობას, რომელიც იქნება ყველაზე მეტად მხარდაჭერილი. კარგი რესპონდენტი ხარ, იქითვე მიყავ საუბარი, სადაც მე მინდა მივიდე. მშვიდობიან გადაცემაზე მინდა და ზუსტად მეკითხა. ეს ფრაზა უკვე პირველად არ არის. ეს მე გამეორებაა, პირველად დაახლოებით იგივე ფრაზა ითქვა ამერიკაში. იგი იყო სიტყვა ფორმალ გამოყენებული, რომელიც სხვადასხვანაირად ითარგმნა. ამ შემთხვევაში პირდაპირ არის ნათქვამი, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს შემოდგომაზე და შემდეგ ძალაუფლების გადაცემა 2013 წელს დემოკრატიულად უნდა მოხდეს, ეს ქალბატონი კლინტონის ციტატა. თუმცა ამას უკვე გამოეხმაურა უშიშროების საბჭოს დივანი და მან განაცხადა, რომ ყოველი არჩევნების ჩატარების შემდეგ ისედაც ხდება ძალაუფლების გადაცემა შემდეგი პარლამენტისთვის, ანუ შემდეგი ადამიანებისთვის, ვინც შევიდნენ პარლამენტში. ანუ აქ არის ეს მაინც და მაინც მინიშნება იმაზე, რომ ძალაუფლების გადაცემა უნდა მოხდეს სხვა პოლიტიკურ გუნდზე, განსხვავებულ პოლიტიკურ გუნდზე, თუ უბრალოდ ახალი ლეგიტიმაციის პარლამენტი მოდის და გადავცემთ. ხო, უბრალოდ აქ ზუსტად ეხმიანება იმ თქვენს წინა შეკითხვას და ანალიზს, რომ რატომ არის ამ საჭიროება, ამისი ხაზგასმის ბუნებრივია, ხო, ეს ძალიან ლოგიკურია, რომ არჩევნებში გამარჯვებულს გადაეცემა ძალაუფლება. ეს არის მინიშნება საქართველოს მოქმედი ხელისუფლებისადმი, ასევე მათი მხრიდან შემზადება იმისთვის, რომ ეს უნდა გახდეს თქვენთვის ნორმად. იქცეს ნორმად, რომ როდესაც დამარცხდებით, უნდა გადაეცეს ძალაუფლება სხვა პოლიტიკურ ძალას. ჩვენ პოლიტიკური ბრძოლისთვის და პოლიტიკური თამაშისთვის ჩვენ მზათა ვართ. ამის დასტური იყო ყველა გადადგმული ნაბიჯი, მიუხედავად იმ უკანონობებისა, იმ ძალადობისა, რაც ამ შვიდი თვის განმავლობაში განახორციელა ხელისუფლებამ, ყველა თავისი ქმედებით ბიძინა ივანიშვილმა და კოალიცია ქართულმა ოცნებამ დაადასტურა, რომ მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური გზით, პოლიტიკური ბრძოლის გზით და არჩევნების გზით მზათ ვართ, რომ მოვიგოთ არჩევნები და მივიღოთ და ჩავიბაროთ ხელისუფლება. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ერთი კითხვა მაქვს. ხელისუფლება არ ახდენს ამის დემონსტრირებას. არა ძლევს შესაძლებლობას
მოსახლეობას მეტწილად რეგიონებში არაძლევს შესაძლებლობას რომ მიიღონ ყველა სახის და ყველა პოლიტიკური ძალისგან თანაბრად ინფორმაცია ჩვენ მთელი მართლაც შოუების მომსწრენი გავხდარვართ უკვე ბოლო პერიოდში რაღაცა ამის დაარქივებასაც კი ვეღარ ვახერხებთ ისეთი გამონათქვამებით არის გაჯერებული საქართველოს პირველი პირისგან ისეთი გამონათქვამებით არის გაჯერებული ეთერი რომ ნამდვილად მაგრამ ეს ნაციონალური მასშტაბის არხებზე ისეთი როგორიც არის თქვათ იმედი ან რუსთავი 2 ეს გძელდება 45-55 წუთის მანძილზე, საათ ნახევრის მანძილზე და ამ დროს, როდესაც ჩვენ ასეთ მნიშვნელოვან კონდიციებს ვახორციელებ და უბრალოდ ელემენტარულად ხდება კამპანია, მიმდინარეობს საარჩევნო კამპანია, ესენი ცდილობენ წარმოაჩინონ ისე თითქოს არ არსებობს საერთოდ სხვა ალტერნატიული პოლიტიკური ძალა. ის კი არა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე საუბრობდა გუშინ, საუბრობდა მასტკერის დანერგვის აუცილებლობაზე, კანონმდებლობით მიღების აუცილებლობაზე. ხელისუფლებამ თავისი ნებით ბუნებრივია ამ არხებიდან საერთოდ გააქრო. ზუსტად ეს მინდა რაღაც ჩაგეკითხო. ჩავთვალოთ, მოდი ჩავთვალოთ ჰიპოთეტურად დავუშვათ, რომ ყველაფერი რაც თქვენ თქვით, ჰილარი კლინტონის განცხადებებთან დაკავშირებით ზუსტად ესეა და რომ გზავნილები იყო ძალიან კაფეო, მან მოუწოდა ხელისუფლების გადაცემას, წესიერი არჩევნების ჩატარებას, საინფორმაციო სფეროს გახსნას და ასე შემდეგ. რამდენად არის ქალბატონი კლინტონის ეს გზავნილები სავალდებულო შესასრულებელი საქართველოს ხელისუფლებისთვის? ჩვენ უკვე მოგვისმენია, რომ ისინი არ არიან თქო ჩვენი დირექტორები, რასაც დაგვავალებენ ის გავაკეთოთ. ეს არის რჩევები მეგობრული და ჩვენ ამას გავითვალისწინებთ ან არ გავითვალისწინებთ. რამდენად თვლით, რომ ქალბატონი კლინტონის ეს ვიზიტი შეცვლის რაღაცას ქვეყანაში? უფრო მეტიც იყო იქ, იყო რომ შედარება პარალელების გატარება იყო მიხეილ სააკაშვილის ხრიდან Washington Post-სა და Pravda-ს შორის, იყო ესე ვთქვათ, ოპკომის დივნებსა და ამერიკის შეერთებული შტატების მაღალჩინოსნებს შორის. ეს არის ნამდვილად რეალურად აგონიური მდგომარეობის ამ პანიკური მდგომარეობის. შეიძლება აგონიურია, მაგრამ გაითვალისწინებენ თუ არა კონტექსტი. მე მინდა გითხრათ, რომ ამ გზავნილებს ხელისუფლება გაითვალისწინებს თუ არა, მიუხედავად ამისა, ქართველ ხალხს ექნება ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილი ამ ხელისუფლებისთვის, რომ ის შეცდომები, რომელიც ამ წლების განმავლობაში განხორციელდა მათი მხრიდან, ის უკანონობები, რომელსაც ჰქონდა ადგილი და ძალიან ხშირ შემთხვევაში დანაშაულებრივი ქმედებები, არსად უკვალოდ არ გამქრალა და ამის პასუხად ქართველი ხალხი, საქართველოს მოსახლეობა გააკეთებს თავის არჩევნებს. ანუ კლინტონის ვიზიტი არც ისე მნიშვნელოვანი არ არის. მე მაგი არ მითქვამს. ჩვენი საქმე ჩვენ უნდა გავაკეთოთ. ჩვენი საქმე აუცილებლად ჩვენ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ბუნებრივია საერთაშორისო თანამეგობრობის ხარდაჭერას უაღრესად დიდი მნიშვნელობა აქვს. დღეს საუბარი იყო შეეხო ასევე საერთაშორისო მონიტორებსაც, მონიტორების რაოდენობის ზრდას, მონიტორების შეძლების დაგვარად ადრე ჩამოსვლას ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ნამდვილად რეალურია, რომ არჩევნებზე დარღვევების შემთხვევაში ამერიკამ ღიად გამოთქვას, რომ არჩევნები ჩატარდა არასამართლიანად. რამდენად არსებობს საერთოდ ესეთი პრაქტიკა? ესეთი პრაქტიკა ჩვენ ვიხილეთ ბოლო წლების მანძილზე არაერთხელ, ნამდვილად ამერიკის შეერთებულ შტატებს ისეთი სტრატეგიული პარტნიორისთვისაც კი, როგორიც არის ხოსნი მუბარაკი, რომელიც იყო, ვაცი უკვე აღარ არის, ანუ მის პარტნიორად აღარ მოიაზრება, იყო ხოსნი მუბარაკი, მის დამი დამოკიდებულება ავტომატურად შეიცვალა, როდესაც წინა პლანზე წამოვიდა ეგვიპტელი ხალხის ნება, ეგვიპტელი ხალხის დამოკიდებულება და ეგვიპტელი ხალხის განწყობა. მუდმივი არაფერი არ არსებობს. მეც ვთვლი, რომ ხელისუფლებამ უნდა დაიწყოს ამისთვის მზადება, თუმცა მე აქვე მინდა თქვა, რომ რეალურად მე მართლაც არავითარ შემთხვევაში არ მინდა, რომ რაღაცა კიდევ კრიზისული და აპოკალიფტური სცენარებით განვითარდეს მოვლენები. ხელისუფლებას თუ შესწევს იმდენი უნარი, რომ საერთოდ ვითარება მიიყვანოს თავისუფალ გარემოში არჩევნებამდე, ხელისუფლებას ექნება შესაძლებლობა რაღაცა რაოდენობა ადამიანების, ალბათ მაინც
დარჩება, რომელიც თulis რომ ეს არის სწორი გზა, ეს არის მათი არჩევანი ბუნებრივია და დარჩება ეს რაღაც რაოდენობა, რომელიც მიცემს ხმას და ასე შეიძლება მხოლოდ წავიდეთ წინ, განვითარდეთ დემოკრატიულად, იმიტომ რომ როდესაც ერთი ძალა უდმივად თulis რომ ის არის ყველაფერში მართალი, ის არის. ნუ სამშაბათში თქვენ ხართ ის ძალა, რომელიც რომ მართალია და მას ეკუთვნის პარლამენტში დიდი უმრავლესობა. და ამიტომაც მე ვიძახი ზუსტად მაგას, რომ ხელისუფლებას აქვს შანსი და აქვს შესაძლებლობა, რომ მოვიდეს ქართულ პოლიტიკაში, დარჩეს პოლიტიკურ სივრცეში, როგორც ოპოზიციური ძალა და ნახავენ თვისობრივ სხვაობას. მე გარწმუნებ თამაში, მიმართავ მთელ მოსახლეობას, ჩვენს საქართველოს მოსახლეობას და მაყურებლებს, რომ თვისობრივად იქნება განსხვავებული ურთიერთდამოკიდებულება ოპონენტებს შორის. მომავალ პარლამენტში იქნება მხოლოდ და მხოლოდ ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვეტილებების მიღება და ჩვენ დაუმტკიცებთ ნაციონალურ მოძრაობასაც, თუ კი ისინი მოხვდებიან პარლამენტში, რომ ეს საკითხები, რომელიც ეხება თვითონ ჩვენ მოქალაქეს, იქნება ეს სოციალური, იქნება ეს ჯანდაცვის, განათლების სფეროში, მხოლოდ და მხოლოდ გადაწყვეტილება იქნება მიღებული მათი ინტერესებიდან გამომდინარე და თუ ჩვენს ოპონენტებს ექნებათ უფრო ჯანსაღი აზრი, ექნებათ ჯანსაღი შემოთავაზებები, ჩვენ მზად ვიქნებით, რომ ეს გავითვალისწინოთ, მივიღოთ და აუცილებლად გადაწყვეტილებაშიც იქნება. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ დემოკრატია გამოიმარჯვებს, არჩევნების სამართლიან ჩატარდება, მასტკერიც ჩვენს ინტერესებში შედის, ისე ჩვენს სიგნალს ეხება, მათ შორის ალექსი პეტრიაშვილი, ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს წევრი იყო ჩვენი სტუმარი.